deze, ja, het is een krachthouding eigenlijk. Een goede opwarmer voor de nog moeilijker houdingen die ongetwijfeld gaan volgen. Ak tasqa 75 წელს ჩამოყალიბდა აკრობატიკის სკოლა. Უკვე 1979 წელს ჰქონდა შედეგი სპორტულ აკრობატიკაში. ამ ხნის მანძილზე, ნუ ბავშვებს ვამზადებდით, ხოლო 79 წელს უკვე ჩვენმა გოგონების სამეულმა მოიგო მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატი. Და ამის მერე ვიდეოდა განვითარება აკრობატიკის და ვიგებდით ევროპას და მსოფლიოს. მე უკვე არ ვთვლიდი საკავშირო შეჯიბრებს, დაუშვა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატს. არ ითვლებოდა ჩვენთვის რა დიდ მიღწევად. ჩვენი დიდ ყველა დიდი მიღწევა იყო მსოფლიო და ევროპა. ჩვენს პერიოდში გაეზარნენ ძალიან ცნობილი სპორტსმენები, სპორტის დამსახურებული ოსტატი, მსოფლიოს ჩემპიონი ანისიმოვა ნატალია, და აგრეთვე ჩვენი სახელოვანი საქართველოს ნაკრების წევრი, მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონი, დამსახურებული სპორტის ოსტატი ინგა გიორგოპულია. ინგა გიორგობიანი, სპორტული აკრობატიკა, საბჭოთა კავშირის სპორტის დამსახურებული ოსტატი, დაიბადა 1968 წელს ქალაქ თბილისში. პირველი საკავშირო ახალგაზრდული თამაშების ჩემპიონი, საბჭოთა კავშირის ხალხთა მეცხრე სპარტაკიადის პრიზიორი, საბჭოთა კავშირის თასის ორგზის მფლობელი, საბჭოთა კავშირის სამგზის ჩემპიონი და მრავალგზის პრიზიორი, ევროპის ორგზის ჩემპიონი, მსოფლიოს ორგზის ჩემპიონი. 2005 წლიდან საქართველოს ტანვარჯიშის ეროვნულ სახეობათა ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი, ყავს მეუღლე და ვაჟი. Wordt onmiddellijk begonnen met een tumblingpas en dubbele salto, prachtig toch van hieruit gezien, via de armen van de twee onderste partners. De eetje is daar zo goed en bagoar is ook eens mama's lichaam, zo ook eens de dasjes. Deda იყო ესეთი მონდომებული და თვითონ ეხა სპორტსმენი არავინ არ ყოფილა მშობლების, მაგრამ ძალიან მოყვარული იყო და არა მარტო ამის საერთოდ ყველა სპორტის სახეობაზე და რატომღაც თავიდან უნდა ჩოგბურთზე მევლო ცხენოსნობა ჰქონდა და თავიდან დავიწყე სპორტულ დარბაზში. სიარული 6 წლის ვიყავი, რომ მიმიყვანეს. ქალბატონ დალიკილაძე იყო ახალგაზრდა მწვრთნელი, მყავდა 3 წელი დაახლოებით 4 წელი ვიარე სპორტულ დარბაზში. სპორტული აკრობატიკა რო დავიწყე, პირველი მწვრთნელი ჩემი იყო ალექსანდრე მელოიანი. Ну, დაიწყე და დაიწყე. პრინციპში ხა სპორტული აკრობატიკა მოიხსენება თაღ წვილებში, ანუ ინდივიდუალური არ არის, ტანვარჯიშივით არის წვილებში, ქორეული, სამეული, შერეული, რაღაც ბევრი წვილებია. თავიდან დაიწყე გოგონათა ორეულში გამოსვლა, ანუ ვარჯიში. ყავდა ქეთევან სახვაძე, პირველი ჩემი მეწვილე იყო ქეთევან სახვაძე და 3-4 წელს ვარჯიშ შემდეგ პირველი ისეთ სერიოზული სტარტი და შედეგიანიც იყო მოსტოლთა სპარტაკიადა. მესამე ადგილზე გავედით. ეს მოსტოლთა სპარტაკიადა ხა დაახლოებით ისე სათქმელად შეიძლება ისე არ ჟღერს, მაგრამ მიყო რაღაცა საბჭოთა კავშირის ყველა ქვეყნების ახალგაზრდა ჩემპიონატი რა იყო, ავიღოთ საბჭოთა კავშირის აი დონის ტურნირი იყო და ფიქრობ, ნორმალური შედეგი იყო. 1983 წელს ვარჯიში დავიწყე უკვე ვლადიმერ გურგენიძესთან. გოგონათა ორეულის ნაცვლად ამჯერად გამოდიოდი გოგონათა სამეულში. გოგონათა სამეულში პირველი მიღწევა იყო 1985 წელს. ნატალია ანისიმოვა, მე და მარინა შაღაშვილი. ეს პირველი მიღწევა იყო საბჭოთა კავშირის ჩემპიონები გახდით 85 წელს. დღევანდელი თავისთვის შეიძლება ცოტა რთული წარმოსადგენია, ძნელია, რას ნიშნავდა ეს საბჭოთა კავშირის ჩემპიონობა, იმიტომ მე ხა საქართველოს ჩემპიონს შეუძლია
მონაწილეობა მიიღოს იგივე ევროპის მსოფლიო ჩემპიონატზე. მაშინ ჩვენ დროს საკმაოდ რთული იყო, იმიტომ საბჭოთა კავშირის ნაკრებში მოხვედრა, რა გითხრა, ეს უკვე ნიშნავდა ევროპაზე და მსოფლიო ჩემპიონატზე მედალს. ამის შემდეგ იყო კიდე საერთაშორისო ტურნირები. ესეთი ტურნირი ეხაც ტარდება ვოლკოვის თასის, საკმაოდ სერიოზული საერთაშორისო ტურნირია. მარინასთან ერთად ეს ტურნირიც მოვიგეთ. Ну, მე ისე მოხდა, რომ მარინა გაიზარდა ეს ზემოთ მოვარჯიშე, რომელიც არის. იძულებული გახდით ჩამოგვეყანა ტალინიდან. Светлана Макаричева. 1988 წელს მონაწილეობა მიიღეთ ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონატზე, რომელიც გაიმართა ბელგიაში, ქალაქ ანტვერპენში ჩატარდა და იქ გავხდით როგორც ევროპის, ესევე მსოფლიოს ჩემპიონები. 8 წლის მსოფლიოს ევროპის შემდეგ ჩვეულებრივად გავაგრძელეთ მომზადება, ისე იმიტომ ყოველწლიურად ტარდებოდა ეს მსოფლიო თასი, მერე მსოფლიო ჩემპიონატი, ესე ენაცვლებოდა და მოხდა ისეთი რაღაც, რომ უკვე აი გასამგზავრებლად მზად ვართ, რაღაც თბილისში ვართ და ჩატარდა საკონტროლო ვარჯიში. და მე მოვიტეხე ხელი, მაგრამ ჩევინებით არ მოვიტეხია ეს სვეტა, ვინც იყო რაღაცა ილეძე ჩამოვარდა და მე ვიდექი ხელზე, დამეცა, ნუ ისე მოხდა, რომ მოვიტეხე ხელი. ეს გურგენიძე кайხანი კიდე მალავდა, იმათ არატყობინებდა, რომ იქნებ მოვასწროთ და რაღაცა შეხორცდეს, უცებდა, რომ არ ჩაგვარდნოდა ეს 89 წელი, მაგრამ ნუ რა არ ვეცადეთ, სადარ ვიარეთ, ბოლოს ექსტრასენსებთან დავყავდი, რომ ხელი გაჭიმოს და ჩქარა ნაკრებში და ბოლოს იძულებული გავხდით, რომ დაგვერეკა, რომ ვერ მოვდივართ იმ შეკრებაზე მსოფლიოს წინ და წაიყვანეს სხვა სამეული. ჯერ ესეთი ინგა იყო ძალიან მოწესრიგებული სპორტსმენი. მეცადინეობას არ აქცდენდა. ინგა რომ გამოდიოდა ხომ ყველას ვიხაროდა, გინდა შეჯიბზე, გინდა ვარძი მივსულიყავი დარბაზში. ნუ სვანაერი გოგო იყო რა. ეხლა თვითონ აი ინგა ესეთია რა. ძალიან სვანაერი პიროვნებაა, დადებითი პიროვნებაა, ყველაფერი დადებითი პიროვნებაა. როგორც სპორტსმენი, როგორც მოქალაქე, როგორც მეგობარი. 89 წელი, ესე ვთქვათ, ვიმკურნალე. რაღაცა პერიოდი გავჩერდით. და ეს სვეტაც გაიზარდა ისევ. ისევ გაიზარდა ეს სვეტა, მე ნუ იძულებული გახდით დაგვებრუნებინა ტალინში. მე და ნატაშა ვართ ისევ სვეტას მაგივრად, სამეულში ჩადგა ირა ოვოიანი. 89 წელს ისევ საბჭოთა კავშირის ჩემპიონები გავხდით და უკვე გერმანიაში დავემგზავრეთ სოფლიოზე. En nu deze jacht is een krachthouding eigenlijk. ჩვეულებრივ, ნუ ჩავედით უკვე, ტიტული გაქვს მსოფლიოს ევროპის ჩემპიონების, ჩავედით და პირველი დღეა შეჯიბრის და რაღაცა მე გავაფუჭი. მე რა ხდება, იცით რა? პირველი ეს თითო-თითო ვარჯიში ტარდება ყოველ დღე და პირველი ვარჯიშის შემდეგ ვარდ საათ ვერ გეტყვი. Ну, საათღაც ბოლოდან მეორე. აი ესე და ვოვა, ხმას არ გვცევს საერთოდ. Ну, ვერაფერი ვერ მითხრა კაცს. Ну, აი რათა ესეთ რაღაცა, აი კი არ გავაფუჭე უბრალოდ რაღაც შეცდომა დაუშვა, რა. საკმაოდ სერიოზულად. მეორე ვარჯიშის შემდეგ ვიყავით უკვე ფინალში. ეს უკვე ნუ დადება მივიცა. ფინალში მოხვდით რაც თავი და ერთი ვარჯიში მოვიგეთ ეს ანუ მეორე ვარჯიში და მთლიანად რო დამთავრდა ეს ჩემპიონატი, ვიყავით ვერცხლის პრიზიორები. მაშინ პირველად იყო რომ თამაშდებოდა გუნდური. მეორე მსოფლიოზე გუნდური ხომ მოვიგეთ და პლუს ერთი ვარჯიში გავხდით ჩემპიონები და პრინციპში აბსოლუტური, ეხლა რაც ვთქვათ 88 წელს აბსოლუტური ოქრო ქონდა და ყველა ვარჯიში ოქრო იყო, აქ როგორ იყო? ოქრო, ვერცხლი, ვერცხლი, აი ესე. ანუ არა, ორი ოქრო, ორი ვერცხლი, ესე გამოვიდა გუნდური პირველი ადგილი, ერთი ვარჯიშით პირველი ადგილი და აბსოლუტური ვერცხლის მედალი. Ну
ყოველ შემთხვევაში ითვლე აი წლიდან არის ზუსტად ესე გუნდური გათამაშების ის რომ გუნდი რო იგებს მთლიანად სურო საპრიზოზეც არ იყო ითვლები უკვე მსოფლიოს თუ ევროპის ჩემპიონად 99 წელს ჩატარდა მსოფლიო სპორტის ვარსკვლავები ესე ტურნირი ჩატარდა იაპონიაში რომელშიც მიიღეთ მონაწილეობა ეს Анисимова, მე, Макарчев ამ შემადგენლობით. Საკმაოდ საინტერესო და ისეთი ძლიერი ტურნირი იყო. გავიმარჯვეთ. ეს არის ჩემი მოკვეთი. ეს კედელი ეს კუთხე არის ჩემი სპორტული კარიერის 15 წლის შრომის შედეგი. მოვაწეობდი და გამოდიოდი ეს ჩემი სპორტული კარიერა, რაც მიმდინარეობდა, ვიყავი არმიის სპორტული კლუბის წარმომადგენელი. 11 ჯერ მაქვს მოგებული მათი შეჯიბრი. ეს არის ჩემპიონატ ვარუჟონი სილ SSSR ესე რქვა. რაც შეეხება საბჭოთა კავშირს, ეს სამი მედალი არის საბჭოთა კავშირის ჩემპიონი რო გავხდი სამჯერ. ეს 4 ლურჯი ლენტიანი მედალი არის საქართველოს ჩემპიონატის და რატომღაც არასდროს არ გვიმართლებდა საქართველოს ეს მეორე ადგილზე ვიყავი. აქეთ არის უკვე სოფლიოს ევროპის ჩემპიონატები. აი ეს მედლები არის ყველა ევროპა და მსოფლიო. ეს 98 წელში რო გითხარით აბსოლუტურში, ცალკე ვარჯიშებშიც მოვიგეთ და